Kutaisi Nikias დასახლება არსებული ნაგავსაყრელი დახურვას ადგილობრივი მოსახლეობა მოითხოვს. Nikias ქუჩაზე მცხოვრებლები აცხადებენ, რომ ნაგავსაყრელი და მღრღნელები და მაწაწვალა ცხოველები დასახლებულ პუნქტთან ახლოს მიდიან. Მოსახლეობის თქმით, პრობლემის მოგვარებისთვის ადგილობრივ ხელისუფლებას ქმედი სინაბიჯები არ გადაუდგამს. Ნარჩენების პოლიგონი ამავე დასახლებაში 1957 წლიდან ფუნქციონირებს და 15 ჰექტრამდე ფარჩია განთავსებული. Თემის დეტალები მასზე მთავარ გამოშვებაში. Мхнелеби, коуеби, бузеби, антисанитария. Та сундеба, ещё хавало, сутфага шейлдеба. Во сутфага шейлдеба. Плюс она тугали та нахет сасаплау ек мисцен. Та разгеша сасаплау тушелу айк мисцолу да аймархус. Гадиера нагома квалафеза. Ек тан ахлату чех авинди амилия чуди арари. Заглеби та гавшели заглеба шокчама ек нагавшала жер заглеби да модия чофензалеб сапсия. Пашу гарис варга могушуя. რამდენჯერმე მიმართულია ყველგან, იციან, აგა მერია მარიცისტურა, აგა ყველაფერი იცი. კაციშვილი არა, არ ვაქცევს ყურადღებას. აგარ გეიჩერება რა, ესეთი სუნია და იმ ფერის ასწავლი ამბავია. 58 წელს ხდები, აგერ და რას მახსოვს 100-ზე სულ მაგავი აკანა და პრობლემები რა უნდა ვიცი, მშვიდობა არის და ბუზები და კოღლები და რა ვიცი. სუნი და რა არის.